მშვიდობის ეთერში ამ მთავარი ცხრაზე დიგო ჯოჯოასთან ერთად და მთავარი არხის გუნდი წარმოგვიდგენთ. Ucrainis Eurocavșirșe gazevriane bărem tchova ucretis eronul interesează. Vitea șantajeb samgeret Eurocavșir Sputinis ერთადერთი ევროპელი მოკავშირე. Სოფლის ცხოვრება მუდმივი საფრთხის ქვეშ, რატომ არ ჩქარობს ხელისუფლება ბუთურაულის მოსახლეობის სახმათო ტერიტორიიდან ევაკუაციას. ძალიან ცუდი მდგომარეობა, რთული მდგომარეობაა, მაგრამ არავინ არ გვიდგას გვერდში. Mukhari-dan axal politikur vajrobamde evropuli sabjos mishnolovan gadaqvetilebamde ori kvirit adre ungretis premier-ministri evropul gaertianebas kvav shantazhis elite saubreba. Viktor Orbani atskhadebs rom Ukrainis gazavrianeba evrokavshirshi misi kveqnis erovnul interesebs ecinaagmdegeba da is mkhars ar dauchers omshi mqop sakhmtsipostan molaparakebebis daqebas. Es ki protsesis gaulkveli vadit shecherebas gamoitsvs Putinis ertaderti evropeli mokavshiris veto aseve avtomatruad gavtseldeba sakartvelosa da Moldovaze. Amis მიუხედავად ოცნების ხელისუფლება ქვეყნის ევროპული მომავლის შემოფერხებელ ფაქტორად არა უნგრეთის ლიდერს არამედ ისევ ევროკავშირს განიხილავს. Ნინო საპყურაშვილი მუშაობს თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება. ნინო, ორბანის მუქარის ფონზე მოვლენათა როგორ განვითარებას ვარაუდობენ თბილისში? დიახ, ახ ვიქტორ ორბანის მუქარაზე ნერვიულობს ყველა, ნერვიულობენ სტრატეგიული პარტნიორები, ნერვიულობენ უკრაინაში, მაგრამ არ ნერვიულობს მართველი პარტია. ქართულ ოცნებაში ამტკიცებენ იმას, რომ ვიქტორ ორბანის ამ განცხადებაში საქართველოსთვის არ არის საფრთხე არ არის, რადგანაც ქართული ოცნება ამტკიცებს იმას, რომ უკრაინა ამ შემთხვევაში არის ცალკე და საქართველოზე გადაწყვეტილება მიენიჭოს თუ არა კანდიდატის სტატუსი არის ცალკე ევროპული სახელმწიფოს ლიდერებისთვის. მაგრამ ეს ყველაფერი ასე რომ არ არის, ამაზე საუბრობენ თვითონ ევროპაშიც, ბრიუსელიდან ამაზე საუბრობს ყველა პოლიტიკოსი და ამაზე საუბრობენ დღეს უკრაინაშიც, რადგანაც ნებისმიერ შემთხვევაში ევროკავშირი, როდესაც მიიღებს გადაწყვეტილებას, გადაწყვეტილებას იღებს ერთიანად რამდენიმე სახელმწიფოსთან მიმართებით და ამ შემთხვევაში უკრაინა, მოლდოვა, საქართველო და ბოსნია არის ერთად გაერთიანებული და სწორედ ასე ერთობლივი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. და თუ უკრაინასთან დაკავშირებით რომ გაიხსნას მასთან მოლაპარაკებები, ევროკავშირმა გახსნას მოლაპარაკებები, ამ საკითხს თუ დაბლოკავს უნგრეთი, მაშინ გამოდის რომ საქართველოსთან მიმართებით კანდიდატის სტატუსის მინიჭებაც იქნება დაბლოკირდა და ქვეყნის ევროპული პერსპექტივაც რამდენიმე ხნით გაიყინება, არავინ იცის რამდენი ხნით, რადგანაც ამ შემთხვევაში ვიქტორ ორბანი რა გადაწყვეტილებას მიიღებს, არავინ არ იცის. ფაქტი არის ის, რომ დღეს ვიქტორ ორბანმა კიდევ ერთხელ დაიმუქრა, რომ ის არც ერთ შემთხვევაში მხარს არ დაუჭერს იმას, რომ უკრაინასთან მოლაპარაკებები გაწევრიანებაზე ამ დეკემბრის შუა რიცხვებიდან გაიხსნას. Europas mkholod ori kvira aqs imistvis rom Ungretis premier-ministri da misi shantashi sheacheros. Viktor Orbanma Evrokavshiris tsevri kveqnis liderebtan akhali politikuri vajroba tsamoitsqo da tkva rom Ukrainis Evrokavshirshi gaqebrianeba Ungretis eronul interesebs etsina aqtegeba. Ofitsialuri Budapeshti imukreba rom 15 dekembris Evropuli sabjos samitze Ukrainis saketxs daiqos molaparakebebi gaqebrianebaze veto daedeba. Putinis mokavshire Orbanma misi politikuri gadaqvetilebis shesakheb dges sakhelmtsipo radiostan tradițiul interviului și gamu ațhada. E strategiei partnerșii mea apădașt Ucraina vor. Ucrainis Eurocavșir și Gațeuriane bărem tchova ungretis eronul interesebs. Amitom misi Eurocavșir și Gațeuriane bis sakitxi samitis dristes rikși arunda dadges. Tu ce narmici traședege mi mokoeba Gațeuriane bas mașin arunda davic gott mula parakebebi. Aserom mec armovat gen mosaz rebas rom Eurocavșir ma gerheli unda muaceros strategiuli partnerii orobis șetanhve bas Ucrainastan. E șetanhve bas șeiz leba gagrzeldes hutida națlamde. Modit dava ahlo od poziție birat ga nahlo obskruli zalian didia. Ucrainistvis veto pirdapir nishnavs vetos Sakartvelos, Moldovasa da Bosniastvis, radgan Evrokavshiris 27 tsevri kveqana gapartoebis saketxze gadaqvetilebas kveqnebtan dakavshirebit individualurad arigebs da mat ert paketshi aertianebs. Omshi mqopi Ukrainis Rades deputatebi amboben rom Viktor Orbani Putinis davalebebis shemsrulebeli da misi mtavari mokavshiria, radgan Evrokavshiris gapartoebis am talghit Ruseti Ukrainaze, Sakartvelosa da Moldovaze gavlenas sabolood dakargavs. Am miznis shesrulebashi ki akhla Putin უნგრეთის პრემიერი ვიქტორ ორბანი ეხმარება. ვიქტორ ორბანი არის რუსული ტროას ცხენი ევროკავშირში. ეს არის ფაქტი იმიტომ, რომ ის რუსეთის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით მოქმედებს. რუსეთის ყველაზე ცუდი სცენარი არის უკრაინის, მოლდოვისა და საქართველოს გაწევრიანება ევროკავშირში, რადგან ასე მოსკოვი ამ ქვეყნებზე კონტროლს დაკარგავს და ეს ქვეყნები საბოლოოდ გათავისუფლდებიან რუსეთის იმპერიისგან. ასე რომ ბატონი ორბანი პუტინის ინტერესებში მოქმედებს და ამავე დროს აშანტაჟებს ევროკავშირს, რათა გარკვეული დაფინანსებაც მიიღოს.
ეს გახდა მისი ჩვეული სტრატეგია, რაც შემაშფოთებელი და გამაღიზიანებელია. უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი შეუქცევადია. ვიცი რომ ევროკავშირი გადაწყვეტილებას კონსენსუსით მიიღებს და უკრაინის საკითხებით დადებითად გადაწყდება. ორბანის განცხადებები რეალურად ევროპული ფულისა და გავლენებისთვის ბრძოლასაც ემსახურება. დარწმუნებული ვარ, რომ ამში და ევროპულ ბრძოლას ორბანი ვერ მოიგებს. Ucrainele tu europeli politicosebi tanhtebian rom Orbanis es mukara saptxia ara mkholod ukrainistvis aramet es pirdapir daazianebs sakartvelos evropul momavals radgan shesadzloa sakartvelostvis kandidati statusisa da shemdeg ukve gaatsevrianebistvis molaparakebebis daatsqebis etapi gaurkobali vadis gadaidos arade jer kidev ramdenime qviris an tundats tvis cin otsnebis mtavari mokavshire Viktor Orbani da premieri Irakli Gharibashvili ertad akritikebnen evropas ratom ar mianijes sakartvelos 2022 წლის ივნისში კანდიდატის სტატუსი. ამსახურებაზე დამყარებული პროცესი თუ არის ის, რაც მოხდა, საკმაოდ უსამართლოა. ეს უნდა გამოსწორდეს, რაც შეიძლება მალე. ახლა კი, როდესაც კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხი თითქმის გადაწყვეტილია, ამ პროცესის დაბლოკვით სწორედ ორბანი იმუქრება. თუმცა ბიძინა ივანიშვილის გუნდი ორბანის მუქარაში საფრთხეს ვერ ხედავს. მართველი პარტია ხელს ისევ ევროკავშირისა და ოპოზიციისკენ იშვერს. ერთ პაკეტში განხილვა იმისთვის, რომ თუ იმათ არ მიეცემათ, მაშინ ვიღაც გაბრაზდება და არ ჩვენ არ მოგვცემს. ეს უკვე ძალიან მახინჯი ფორმა იქნება. Გადაწყვეტილებისა ჩვენ უნგრეთს ვერ უკარნახებთ, რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, ალბათ იმათაც თავისი არგუმენტი აქვს, თავისი პოზიცია აქვს უნგრეთს, მე არ მგონია რომ საქართველოს თემაზე ამან გავლენა უნდა მიახდინოს. ამ შავსიზმრებს ხო ნახულობთ, ან ვითომ იქ ორბანი ეჭუბება ევროკავშირს და ევროკავშირი მოუგებს ორბანს და მერე თან საქართველოს ჩააყოლებთ ხოლმე, რომ შე რო იყავი ეხა ორბანის მხარეს, ამიტომ ევროკავშირი შენს დაგჩაგდავსო. აი ამ სიზმრებს დაანებეთ თავი. Opoziția care Irakli Gharibashvilis mimartavs rom Budapeshtshi chavides da mis megobar Orbans gadaqvetileba sheatsvevinos, radgan amit sakartvelos evropuli perspektiva ramdenime tslit gaiqineba. Viktor Orbani ari Rusetis troas tsxeni, is ratkhona gaagetris qvelaphes imisatvis evropuli kavshiris shida destabilizatsia sheuqqos kheli, es qopla misi ganzxadebuli politika araedgzis ukve da iknema qlavats, amitomat chemtvis rafe gasakveri imashi ro Orbani Ukrainis da zograd gafartvebis sakitqit vachops arari, es ari misi kargat aprobirebuli politika. Marsebobs garkveuli saubrebi imastan dakavshirebit, rom konkretuli evrokavshiris kveqnis khelisupleba გარკვეულ პირობებს შესაძლებელია აყენებდეს, თუმცა ეს არის მხოლოდ წინასწარი საუბრები და საბოლოო გადაწყვეტილებას თითოეული ევროკავშირის წევრი ქვეყნის ხელისუფლება და მისი ლიდერშიფი იღებს. ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებს კი ევროკავშირის წევრი ქვეყნის ლიდერების იმედი აქვთ, რომ გეოპოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით საქართველოს სტრატეგიული პარტნიორები რუსეთის პირისპირ მარტო არ დატოვებენ და ევროპულ პერსპექტივას ქვეყანას ვიქტორ ორბანის შანტაჟის გამო არ მოუსპობენ. Ну, ан თუ კი ორბანი არ შეცვლის პოზიციას და დაბლოკავს გაფართოების დოკუმენტს, ამ დოკუმენტშია საქართველოს, უკრაინასთან, მოლდოვასთან და დასავლეთ ბალკანეთის სხვა ქვეყნებთან ერთად. შესაბამისად, უნგრეთის უარი იქნება უარი ავტომატურად საქართველოსთვისაც და ეს საკითხი ჩავარდება, გადავადდება ყველაზე დიდი ალბათობით და შემდეგ მე უკვე გადაწყვეტენ ევროპელი პოლიტიკოსები მოახერხებენ ორბანის დაყოლიებას თუ მოუწევს პაკეტის გაყოფა. საქართველოს ხელისუფლებას, რომელსაც კარგი ურთიერთობა აქვს უნგრეთთან, შეუძლია ეს საკითხი დააყენოს თავის მეგობარ სახელმწიფოსთან, ხო? და ამ შემთხვევაში სთხოვოს მას, რომ შეცვალოს უნგრეთმა პოზიციები უკრაინასთან დაკავშირები და ზოგადად დაეთანხმოს ევროკავშირის გაფართოების საკითხს. Რა პოზიცია აქვს ირაკლი ღარიბაშვილს ვიქტორ ორბანის მუქარაზე, რომელიც საქართველოს ევროპულ გზაზე შემაფერხებელ ფაქტორად შეიძლება იქცეს? დღეს პრემიერს კომენტარი არ გაუკეთებია. ირაკლი ღარიბაშვილი დღეს ევროპული საბჭოს პრეზიდენტ შარლ მიშელს დღეს დუბაიში შეხვდა, სადაც გაეროს კლიმატის ცვლილების 22 კონფერენცია მიმდინარეობს. დააყენა თუ არა პრემიერმა საბჭოს პრეზიდენტთან საუბრისას ორბანის საკითხი, ცნობილი არ არის. მთავრობის ადმინისტრაციის ოფიციალურ განცხადებაში ამის შესახებ არაფერი წერია.
ხელოვანები საქართველოს ევროპული მომავლის მხარდასაჭერ ცნობილი მხატვრები, მწერლები, რეჟისორები, მსახიობები და მომღერლები დღეს ერთ სივრცეში მხოლოდ ერთი მიზნით შეიკრიბნენ. საქართველოს გამორჩეული მოქალაქეები, რომლებიც ქართულ კულტურას მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში წარადგენენ, ქვეყნის ევროპულ ოჯახში გაერთიანების მნიშვნელობაზე მსჯელობდნენ. ნინო ლომჯარია საზოგადოებრივი პლატფორმის მიერ ორგანიზებული შეხვედრის მონაწილეებმა დისკუსიის დასასრულს მათი ევროპული არჩევანი ხელმოწერებითაც დააფიქსირეს. თათია წოწონავა ესწრებოდა შეხვედრას და ახლა ის გვეტყვის, როგორია ხელოვანების მთავარი გზავნილის სტატუსზე გადაწყვეტილების გამოცხადებამდე ორი კვირით ადრე. ქართული კულტურის წარმომადგენლები დღეს ეროვნულ ბიბლიოთეკაში ორი საათის განმავლობაში მსჯელობდნენ საქართველოს ევროპულ პერსპექტივაზე, თუ რამდენად გაუმჯობესდება თითოეული ადამიანის ცხოვრება ევროინტეგრაციის შემდეგ და დღეს ისეთი ადამიანები იყვნენ ერთ სივრცეში შეკრებილი, რომლის მოსაზრებების მოსმენით არ არის მაყურებელი განებივრებული და განსაკუთრებით საინტერესო იყო მათი გზავნილების მოსმენა. რეჟისორები, მწერლები, მსახიობები, ისტორიკოსები, ხელოვნებათ მცოდნეები, მომღერლები თანხმდებიან, რომ თავიდან ბოლომდე ქართველი ხალხის დამსახურებაა ის, რომ ახლა ჩვენ ვართ ამ ისტორიულ გზაგასაყარზე ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მოლოდინში და მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებას ევროპული მომავლის საბოტაჟის მცდელობა არაერთხელ ჰქონდა, ქართულმა საზოგადოებამ დაამტკიცა, რომ ჩვენი ისტორიული ადგილი ევროპულ გაერთიანებაშია. ხელოვანების შეკრება ორგანიზებული იყო ნინო ლომჯარია სამოქალაქო პლატფორმის მიერ და სიმბოლურად ამ აუდიენციისას წარმოდგენილი იყო წიგნაკი, სადაც კულტურის სფეროს წარმომადგენლები საკუთარი ხელმოწერით აფიქსირებდნენ ევროპულ არჩევანს. ეს წიგნი კი 5 დეკემბერს ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში გაემგზავრება და ევროპარლამენტში ჩვენი პარტნიორები კიდევ ერთხელ გაიგონებენ ქართული საზოგადოების ხმას. მე ვარ ესტონეთის მოქალაქე, ევროკავშირის წევრი ქვეყნის და მე მაინც ვცხოვრობ ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ მიყვარს ეს ქვეყანა, სახლში ვგრძნობ აქ თავს, ჩემი სამშობლოა ეს და მინდა ქართულ სცენაზე თამაში და ქართველ მაყურებელთან დიალოგში ყოფნა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე არ მინდა კარგ სახელმწიფოში ცხოვრება. ჩვენ როგორც ქვეყანა შეთანხმებულები ვართ იმაზე, რომ ჩვენ ევროპა გვინდა და ჩვენ გვინდა ევროკავშირის წევრი რო ვიყოთ. ამას მარტის აქციებიც ადასტურებს, როცა ჩვენ არ მივეცით მთავრობას იმის უფლება, რომ რუსული კანონი გაეტარებინა. ამის არ გამოყენება და ამ ფაჭრის დახურვა თუ ამ შესაძლებლობის გადადება კიდე ათეული წლებით იქნებოდა ძალიან მძიმე დანაშაული ჩვენი შთამომავლობის წინაშე. ასე რომ ვფიქრობ, მთავარი ძალა, მამოძრავებელი ძალა ახლა არის საზოგადოება და საზოგადოება უნდა იყოს მობილიზებული, უნდა იყოს ფხიზლა და არაფრის დიდებით არ უნდა დაუშვას ამ გზიდან გადახვა. ევროპისკენ ინტეგრაცია ჩვენს კონსტიტუციაში არის ჩაწერილი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ უნდა მიუღოთ ჩვენ გაცხადებულ მიზნებს. ჩვენს ადამიანები და ხელისუფლებები წარმავალია და არსებობს ეს ქვეყანა, რომელიც თავისი ღირებულებებით, თავისი ისტორიით, თავისი კულტურით ყოველთვის იყო ნაწილი, უბრალოდ არასდროს არ იყო დეკლარირებული. და ვფიქრობ, რომ ეხლა დადგა დრო, როდესაც ეს უნდა ჩვენი ქვეყნის მომავალს უნდა მოგცენ, მომავალი უნდა მოგცენ, მოკლედ. სხვანაირად მომავალი არ გვაქვს, მე მგონი. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მშვიდობიანად ქუჩაში გასვლა, მშვიდობიანად ჩვენი პოზიციის გამოხატვა აუცილებლად, მშვიდობიანად აღვნიშნავ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არანაირი კონფლიქტები არ ხდებოდეს, რადგან ამით ვიკეტავთ გზას ევროპისკენ. ევროპასთან ასოცირებას ალტერნატივა არ აქვს, ეს არის ერთადერთი რეალური გარანტი იმისა, რომ საქართველო იყოს მშვიდად, საქართველო იყოს დაცული, საქართველო იყოს თავის ტერიტორიებში იჯდეს, საქართველოს განაგრძელოს ჰარმონიული განვითარება. ევროპა არის ისეთი ქვეყნების, ასე ვთქვათ, გაერთიანება, რომლებიც არის ძალიან ღირსეული. ეს არის უძველესი ქრისტიანული ქვეყნები. საქართველოს სწორედ დღესა აქვს დაკარგული იდენტობა და კულტურაც საოცრად გაღარიბებულია დღეს. ჩემის აზრით, სწორედ ევროპა არის ის ადგილი, სადაც ძველი კულტურები და კულტურები, რომლებსაც თავიანთი ტრადიცია აქვთ, ფასდება და წარმოადგენს, ცოცხლდება, ასე ვთქვათ. უკეთესი არ ვიცი. მხოლოდ ამიტომ ეკ ევროპა. იმიტომ რომ ამაზე უკეთესი ჯერ არ მოუგონიათ და თუ მოიგონებენ, იქ წავალ აუცილებლად, მაგრამ არ მოუგონიათ ამაზე უკეთესი. ის რაც მე თვითონ მაგ გამოვლილი, იქ დაბრუნება არასდროს არ მინდა. ეს
არის დიდი ხნის მთელი საუკუნეების მანძილზე აი ამ ქართული იდენტობის, რომელიც ყოველთვის მიისწრაფოდა, ყოველ შემთხვევაში ბოლო რამდენიმე საუკუნე მიისწრაფოდა ევროპული კულტურისკენ. აი იმისი ლოგიკური გაგრძელებაა, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ყავს ხელისუფლება, რომელიც ღიად ეწევა საბოტაჟს, ღიად ცდილობდა შეეშალა ხელი ამ ევროპული პერსპექტივისთვის. რაც არ უნდა ილაპარაკონ მათ, საქმეს ეტყობოდა, რომ ცდილობდნენ, რომ ხელი შეეშალათ. ანტიდასავლური პროპაგანდა ხშირად ამბობს იმას, რომ თითქოს და ევროინტეგრაცია საქართველოს რაღაც კულტურულ იდენტობას დააკარგვინებს. ეს არის აბსოლუტური ტყუილი, იმიტომ რომ პირდაპირ წერია ევროკავშირის, ასე ვთქვათ, გაწევრიანების მოლაპარაკებების დოკუმენტშიც, ასევე კულტურის და პოლიტიკის დოკუმენტებში ევროკავშირის, რომ ევროკავშირის კულტურის პოლიტიკა დგას იმაზე, რომ ქვეყნებმა უნდა უზრუნველყონ საკუთარი კულტურული მემკვიდრეობის დაცვა. დღევანდელი ორსაათიანი აუდიენციისას ხელოვანებმა ასევე ისაუბრეს იმ გამოწვევებზე, რომელიც კულტურის სფეროში არსებობს და არაერთხელ ითქვა, რომ ხელოვნება ცოცხალი, დამოუკიდებელი და თავისუფალია და ხელისუფლების არაერთი მცდელობის მიუხედავად ცენზურას არ ექვემდებარება. თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თათია, გმადლობთ. პრეზიდენტისთვის უნივერსიტეტის კარი ქუთაისშიც დაიხურა. აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტმა სალომე ზურაბიშვილს, რომელსაც სტუდენტებთან ლექციის ჩატარება ევროინტეგრაციის თემაზე სურდა, უარით უპასუხა. სახელმწიფოს მეთაურის ადმინისტრაციის გავრცელებულ განცხადებას უმაღლეს სასწავლებელში პასუხობენ. რექტორის თქმით, უარის მიზეზი არა ბოიკოტი, არამედ არახელსაყრელი დრო იყო. შალვა კირთაძე ამბობს, რომ პრეზიდენტის შერჩეული თარიღი უნივერსიტეტში საგამოცდო დღეებს ემთხვეოდა, რაც უარის მიზეზი გახდა. ჩვენგან მიწოდებული ესეთი ინფორმაცია, რომ ამ პერიოდში აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ტარდება საგამოცდო პერიოდი, ლექციები არ არის, სტუდენტები არ დადიან და ეს ბავშვები მოდის მხოლოდ გამოცდებზე და უკანონო მიდიან გამოცდების მერე 60-დან წახში და აქედან გამომდინარე არ არის სასურველი პერიოდი ეს იმისთვის, რომ ჩატარდეს ესეთი გონისძიება. ბატონიშვილ, დაგისვამთ კითხვას, რომელიც შეიძლება მაყურებელს გაუჩინდეს. პრემიერ-მინისტრო მოემართა, მასაც უარსებდით? მასაც ვეტყოდით იმას, რომ ასეთ პერიოდს, მოდი ხომ არაჯობებს სხვა პერიოდი, იმიტომ რომ სტუდენტებს ამ პერიოდში მთავარი საფიქრალი, მე მგონი, სტუდენტის არის სწავლა, ხო? რა თქმა უნდა, ყველა გადასახედი, მაგრამ სწავლა. ჩვენ ამას ყველა შევთავაზებდით. რა თქმა უნდა, დავესწრებოდი, როგორც სტუდენტი, როგორც მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ყურადსაღები ინფორმაციისთვის დაკვირვებას ვაწარმოებთ სტუდენტებს მაგახსენებათ. კითხვებიც გვექნებოდა საკმაოდ ბევრი და ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რაზედაც უარი შემთხვევაში პასუხგაუცემელი დარჩა, რაც ძალიან საწყენია ჩვენთვის, როგორც განვითარებადი სტუდენტებისთვის და განვითარებადი უნივერსიტეტისთვის. შემოვნენ მოუსმენს პრეზიდენტს ამ თემის შესახებ, იმიტომ რომ საინტერესოა თვითონ პრეზიდენტის ხედვა ამ საკითხის შესახებ და ჩემი აზრით აუცილებელია პრეზიდენტის უფრო დაახლოება ახალგაზრდა თაობასთან. გეგმავს თუ არა ოფიციალური თბილისი დროებით ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლების ინიციატივის განხილვას? ეგრეთ წოდებული უშიშროების საბჭოს მდივნი სერგეი შამბას განაცხადის შემდეგ ხელისუფლება ოფიციალურ განცხადებას ამ დრომდე არ აკეთებს, თუმცა პოლიტიკური ოპონენტები ვარაუდობენ, რომ შამბასა და ყოლბაიას შორის შემდგარი დიალოგი შესაძლოა მოლაპარაკებების დაწყების წინაპირობა გახდეს. დროებით ოკუპირებული აფხაზეთი, რომ კრემლის დირექტივებით მოქმედებს, ოპოზიციას ეჭვია არეპარება და მოსკოვიდან მომდინარე ახალ საფრთხეებზე აკეთებს აქცენტს. ზურა პეტროსიანი მუშაობს თემაზე და ისახლა პირდაპირ ეთერში. ზურა, აფხაზური ინიციატივის მიღმა ოკუპანტის სახელმწიფოს რა ინტერესებზე და გეგმებზე საუბრობს ოპოზიცია? ტიკო, ბუნებრივია, ეს არის ეკონომიკური ინტერესები იმ ფონზე, როდესაც ფაქტობრივად უკრაინაში რუსეთმა ომი წააგო და მეტიც, უკრაინაში შეჭრის გამო ის არის მოქცეული ევროპული სანქციების ქვეშ და შესაბამისად ახლა ეძებს ახალ დასახდენ, საიდანაც შესაძლებელია სანქციების გვერდის ავლით, მათ შორის ტვირთების მიწოდება მოსკოვისთვის და ამ შემთხვევაში კარგი დასახდენი ასეთი როგორც ჩანს კრემლისთვის აღმოჩნდა დროებით ოკუპირებული აფხაზეთი. ამის პირველი ნიშნები უკვე არის, როდესაც მაგალითად გაჟღერდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ენგურის ხიძე შენდება ეგრეთ წოდებული ეკონომიკური ზონა, მოიწყობა უფრო სწორედ ეკონომიკური ზონა, რომლისთვისაც ტერმინალის მშენებლობა უკვე დაწყებულია. ამის პარალელურად ჩვენ არაერთხელ ვნახეთ მოსკოვის ეკონომიკური ინტერესები, რომელიც გულისხმობდა სტრატეგიული ობიექტების გადაცემას, ეს არის მაგალითად სოხუმის აეროპორტი ან ინტერესი ჰესების მიმართ, რომელიც ასევე გამოთქვა მოსკოვმა და კრემლმა.
შესაბამისად, აი ეს დიალოგიც დიდი ალბათობით სწორედ იმას უკავშირდება, რომ რუსეთმა თავისი ეს ინტერესი გაიტანოს და შესაბამისად ამაში მას სჭირდება როგორც დე ფაქტო ხელისუფლების დახმარება, ასევე მისი დასაყრდენის თბილისში, ანუ ქართული ოცნებისა და მართველი გუნდის დახმარებაც. Если есть проблема, то в первую очередь нужно разговаривать. Дроებით ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული უშიშროების საბჭოს მდივანი კრემლის გზავნილს ამჯერად აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს წევრთან ონლაინ საუბრის დროს აჟღერებს. ეთნიკური კონფლიქტის მოგვარებისთვის საჭიროა პირდაპირი დიალოგი მხარეებს შორის, ამბობს სერგეი შამბა და ფაქტობრივად ამით რუსეთის ომი და ოკუპაცია ვიწრო ეთნიკურ კონფლიქტამდე დაყავს. ამ დროს ვახტანგ ყოლბაია ეთანხმება, რომ დიალოგი მხარეებს შორის აუცილებელია. ინტერესი тогда, конечно. ყოველთვის ვამბობდი, რომ თუ არის პრობლემა, პირველ რიგში უნდა ისაუბრო. არ არსებობს მეზობელი ახლობელი ან თუნდაც მონათესავე ხალხები, რომლებსაც ერთმანეთთან არ უომიათ. მთელი ევროპა ამის მაგალითია. პირდაპირი დიალოგი აუცილებელია. პირდაპირი დიალოგის გაგრძელება, რა თქმა უნდა, რუსეთთან პირისპირ დატოვება ცოტა რთულია, მაგრამ ყველა შემთხვევაში უნდა შევეცადოთ პირდაპირ დიალოგი. რატომ დაიწყო ხელახლა საუბრები პირდაპირ დიალოგზე და ვის გზავნილს აშღერებს სეპარატისტული რეჟიმის წარმომადგენელი შამბა? უკრაინაში პუტინის ომის მარცხის ფონზე კრემლის ახალი ეკონომიკური დასაყრდენი აფხაზეთი ხდება. დასავლური სანქციების ქვეშ მოქცეული რეჟიმი ახალი ეკონომიკური დერეფნის შესაძლებლობებს საქართველოდან მომავალი ტურთებისთვის როგორც ჩანს აფხაზეთში ხედავს. ამ ინტერესს ადასტურებს ენგურისხიძე დაწყებული ეგრეთ წოდებული ეკონომიკური ზონის მოწყობაც, რისთვისაც ტერმინალის მშენებლობა ოკუპანტებმა უკვე დაიწყეს. ჩვენ ვიხილეთ პუტინის ორი ადეპტის დიალოგი, რომლებიც ქართულ საზოგადოებას ერთის ხრი და მეორეს ხრი, რა თქმა უნდა, აბსურდ საზოგადოებას ამზადებენ იმისთვის, რომ გაიხსნას სატრაილერო ტერეფანი. ეს ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ რეალურად გადატანა მოხდეს აქცენტების რუსეთ-საქართველოს ურთიერთობიდან, ასე თქვა, ვიწრო ეთნიკურ პრობლემამდე, ვიწრო ეთნიკურ დაპირისპირებამდე. ეგრეთ წოდებული ეკონომიკური ზონის მოწყობას წინ რუსეთისთვის სტრატეგიული ობიექტების გადაცემა უწყობდა. სოხუმის აეროპორტის შემდეგ რუსეთი ვარნილ ჰესების კასკადებითაც არის დაინტერესებული. მანამდე კრემლის რეჟიმისთვის აფხაზეთში აგარაკების გადაცემა თავად მოსახლეობამ გააპროტესტა. დღესაც ოკუპირებულ აფხაზეთში შამბასა და ყოლბაიას დიალოგის მიზნებს ბუნდოვანს და გაუგებარს უწოდებენ. თბილისში კი ისმის კითხვა, ვინ დგას ვახტანგ ყოლბაიას უკან და ხომ არ აღღერებს ის ოფიციალური თბილისის პოზიციას. ვინმეს ჯერა იმის, რომ სერგეი შამბა, რომელიც არის აფხაზეთის ეგრეთ წოდებული შრობის საბჭოს დივანი, არის დამოუკიდებელი ამ ინიციატივაში. რა თქმა უნდა, არა, ეს არის რუსული ინტერესი, ეს არის რუსეთის ინიციატივა, რომელსაც არაფერი არ აქვს საერთო საქართველოს სახელმწიფოებრივ ინტერესებთან. დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ცენტრალური ხელისუფლება ჩართულია კულუარულ მოლაპარაკებებში ამ საკითხთან დაკავშირებით და ამის მიღრმავებს მდინარაძის და პაპუაშვილის განცხადება. რუსეთი ცდილობს ამ ხელისუფლებასთან რაღაცა ვითომ კომპრომისების მეშვეობით ეს ხელისუფლება ლებათ შეინარჩუნოს და რუსეთმა კიდევ უფრო გაიმყაროს საქართველოსში მდგომარეობა. ვერანაირი შეხვედრა რუსეთის სანქციის გარეშე, როგორც მარიონეტიო ხელისუფლებიდან, ასე ამ ხელისუფლებიდან წარმოუდგენელი. ოფიციალურ თბილისის გულისხმობა, ოფიციალურ თბილისის გულისხმობა. ეს არის წარმოუდგენელი რა. მართულ გუნდში დღეს დიალოგთან კავშირი უარყვეს, თუმცა ვერთქვეს ხედავენ თუ არა საფრთხეებს სეპარატისტულ რეჟიმთან პირდაპირ დიალოგში. ქართული ოცნების პოზიცია მხოლოდ შერიგების გზავნილებით შემოიფარგლება, თუმცა არ სათქმულა, რომ დიალოგი მხოლოდ მოსკოვთან არის შესაძლებელი, რადგან სწორედ რუსეთია საქართველოს ტერიტორიების ოკუპანტი. ოპოზიციაში ამბობენ, რომ კრემლთან საუბრის ერთადერთი ფორმატი მხოლოდ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების ჩართულობით ჟენევაშია შესაძლებელი. რაც შეეხება ამ ორი ადამიანის კავშირს, თუნდაც ყოფილიყო ეს ონლაინ კავშირი თუ ცოცხალი შეხვედრა, გასაკვირველია, ეს არ არის სახელმწიფოს პოლიტიკის ცვლილების მანიშნებელი. ჩვენ უნდა შევძლოთ ერთმანეთს ხელი ჩამოვართვათ, ჩვენ ერთმანეთს უნდა გადავეხიოთ, დავივიწყოთ ყოველგვარი წარსული, ის შავი ფურცელი, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენსა და ამ ჩვენს დებსა და ძმებს შორის არის. ეს არის განცხადება საქართველოს აღმოსავლური ხელისუფლების წარმომადგენლებისა ჟენევის ფორმატთან დაკავშირებით. ჟენევის მოლაპარაკებებში მხარეები არიან მხოლოდ რუსეთი და საქართველო. ეს იყო ჩვენთვის პრინციპული პოზიცია და ეს უნდა იყოს პრინციპული პოზიცია
Tremandeli, Helisprobisul. Vaks, Gartoul, Charchoevi, Romlisa Šolevitac, Labarakov. Vei picropro, Mahal, mecanismul vis, șec, vis, nacua, vis, sam, hrevi, formate, vis, nevat, pravo, hrevi, formate, vis, cer, akunda, gaizat, stuvim, survili, am oglet, rom, es dialogi, șinar, subrivat, tait, virtuos, da, raga, ce de gebze, iknas, mimartuli, amis, sașoale, bahali, formate, vis, am oglet, gare, șec, arsebo. Cartul i-a ținut pe poziții zgamut cum se ridică. Dialogii separatistul regim tân șeudzle beliarat gan amșem trăiași discuții dânga caus Moscovi rogorț ocupanti da omis damnașave. Iesițian ocupire bul abhazecit. Amitom sulu proxșira tamzade ben niadac zimis sarkmelatrom cartul lipsa de abhazeb șorism holot vitro etnicuri conflictia da Moscovi arafeșuașia. Să se mărturisească la nisteri justiții sumaglesi subjectul am judecat mare în tavare strategiile partenerii zgând budiș smoit hosnino când a gizeșer tebuli state bismir de sancțiile bolimo să mărturie bis reputației sârdgenest Phillips da i se umtkit se bolă bepselo deba. La nisteri sistem asta dacă au șirebit și niște nepsari i gebsta umtkit se psrom să se mărturie damo uki de bolida ară corupire bolia. Când a gizeș zgând mărturie bana clebat sârd muno are samtarob organizație bis twist rom lebit storet clanur mărturie baseda corupție să se chelben tavar gamut zovat eskim holot cireul reforme bitagmoi pohreba. Oțea, s-a samartul sistem, a dat maciori smeți, rogorți, ce ule vrebi rigiti, mo samartle. Mi vi reb bodiș, sim sa zogadoe, viscan vincat vincest al agora, a ja mi șem de gicneva pasuhi. UZNS-ის სასამართლოს თავმჯდომარე ამერიკის შეერთებული შტატებისგან მტკიცებულებებთან ერთად უკვე ბოდიშის მოხდასაც ითხოვს. ნინო ქადაგიძე დღეს ამტკიცებდა, რომ სასამართლოში კორუფცია არ არის. ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს კი ურჩია არ ჩაერიონ საქართველოს სასამართლოს დამოუკიდებლობაში. Bodish viscana de inginerii empiriscan viscana ce este demonizirea țamovida. Am demonizat bodishtatebis departamenti bunebrvia bodis Tavari arhiz zarebs arpasuhob sankcirebuli mosamartle Levan Murusidze. Justiciis umaghlesi sabchos mdivanma pirvandeli pozitsia shetsvala da Amerikis Sheertebuli Shtatebis tsinaagdeg sasamartlo davas agar apirebs. Gadatsqotilebas ki usakhsrobit khsnis. Faktia sankcirebuma mosamartlem kargad itsis mizezi, raton dauzesa sankciebi Amerikis Sheertebuli Shtatebis sakhmtsipo departamentma da isits gaazrebuli aks rom strategiuli partnioris braldebaze davis daqeba absurdia. Levanis განცხადებაზე de baze comentarii spune privi arga va câte de verga va câte manga câte așa se amam își gândesc de ba răcie heba heumisat domo baș cuanim credan America și advocatism am săcure baze cel să cad gida stora iradat merom arisat maud magal care cu Să se martor sistemiz gamut o website corupția ze saubari Levan Ioselian sa sucirs. Să ha hodam solmar am de nime ce a gitruis miu hedavat sitruac lanis hseneba verga bedada gvircia sa ha hodam solis aparatis angarișeps gauts nobodit. Taur gamut o tenda ca și rebit ce a hodat u saubrut. Angarișeps putrit, da, am angarișeps și saubari aris Im reforme bisauțile vreo bază, erați mi guacini, iar masaj vreo bis Mihai Tunda Gada Ihtas. Tavari Gamotoeva, aristoara corupția, clanuri Martolo, Babatonul, Sankt-Petersburg. Ეს ნინო ქადაგიძის გაცდენების სია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს ხდომების უმრავლესობას არ ესწრება. 2023 წლის განმავლობაში 27 ხდომიდან ის 17 საერთოდ არ დასწრებია. ნასი ჯანეზაშვილი სასამართლო სისტემის გაუმჭირვალობასა და ერთპიროვნულ გადაწყვეტილებებზე საუბრობს. ბოდიშის მოხტას კი კლანის იმ მოსამართლეებისგან ითხოვს, რომლებიც გადაწყვეტილებებს პოლიტიკური დირექტივების მიხედვით იღებენ. Tu bodiși acu să cartulăși mi-mi s-mi s-axteli, s-a samartul sistemul ze tu s-a obrot, ratkonda mi-mi s-axteli acu bodiși tu tolinoc, kada gici se smurusi, ze se cinciala, ze se stă, ola în dena ce le-a dat mi-e, rombulem bați marța ciule, bam, cum ar băși ce actes, a gramada mi-a ni s-ar tot stomi psat strom, an interes de bar, stomi și actul, a tipul ciartul, i s-a dat mi-a ni locurul de zrunul de sistem, iscam te rog, ze stăriți armă utkeni, iar nu, erti inițiativa mai da sa helos, misi tam domare, bistros, rați gagete, s-a samartul Corporativismi, corupția, da, clanuri martoloba, sa samartlo sistemism, tavar, gamut, levat rom, ceva, tahtebian, mesame sector și. Are sam tavrobo organizație, bi reforme, biscat, are bis auțilă blobaze sau grobenda, sa samartlo heli suplebis, gan, ahsna, gan, martebeps, moit, hoven, americi, șertebuli, ștate, bismier, mirebuli, u precedent, o gadă, scotele, biscamo.
სასამართლოს მასშტაბური რეფორმირების საკითხი უკვე მეოთხედ განმეორდა ევროპული ორგანიზაციების მხრიდან. ჯერჯერობით არ ჩანს იმის ნება, რომ ზოგადად აღიარებული იყოს პრობლემა და იმ სინამდვილესთან შეგუებაც კი, რომ ასეთი ჩანაწერი არსებობს. ჩვენი დასავლეთ პარტნიორები სხვადასხვა ფორმით იქნება ეს რეკომენდაციის გაცემა, თუ მოსამართლეთა ნაწილის სანქციებმა მიუთითებენ ხელისუფლებას, რომ არჩევნების სისტემაში მნიშვნელოვანი საკითხები არის გასატარებელი, თუმცა როგორც ხედავთ, ქართული ოცნება ძირითადად უფრო კოსმეტიკური სახისრულებებით არის დაკავებული. მართლმსაჯულების დემოკრატიული რეფორმების გატარების აუცილებლობაზე საუბრობენ პარტნიორებიც. გაეროს მოქმედი ხელმძღვანელი საქართველოში მიიჩნევს, რომ ევროინტეგრაციის გზაზე ფუნდამენტური რეფორმების გატარება გადამწყვეტია. UNDP მოხარულია, რომ შეუძლია შეკრიბოს რამდენიმე ქვეყანა, რომლებიც ერთმანეთს გაუზიარებენ კანონის უზენაესობის გავრცელების გამოცდილებას. ამ მნიშვნელოვან დროს საქართველოსთვის, სომხეთისთვის, აზერბაიჯანისთვის და მოლდოვისთვის. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კანონის უზენაესობა იძულებით გადაადგილებული პირებისთვის, რომლებიც შეიძლება სირთულეებს აწყდებოდნენ. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ამ ქვეყნების შეხვედრა, რომელთაგან ზოგიერთი ევროკავშირის წევრობისკენ მიისწრაფის. ევროკომისიის 9 ახალი დათქმიდან 6 პუნქტი იუსტიციის უმაღლესი საბჭოსა და პროკურატურის რეფორმასთან ერთად ვენეციის კომისიის რეკომენდაციების სრულად შესრულებას ითხოვს. მიუხედავად ამისა, ქართული ოცნება არაპირებს კლანი წევრი მოსამართლეების მხილებას და მათ თავგამოდებით იცავს. ბიძინა ივანიშვილის გუნდი არც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილებას აღიარებს, რომლის მიხედვითაც კორუფციის ბრალდებით 3 მოქმედი და 1 ყოფილი მოსამართლე უკვე დასანქცირდა. ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირება ახალ ეტაპზე გადადის. რეგიონული საკრებულოების მოთხოვნას თბილისის საკრებულოს წევრებიც უერთდებიან. საგანგებო განცხადება ფრაქციის 6 წევრმა დღეს გაავრცელა, რომელშიც მთავარი მოთხოვნა პარტიის თავმჯდომარის თანამდებობის გაუქმება და დროებითი ორგანოს შექმნა, რომელიც ლევან ხაბეიშვილისა და პოლიტსაბჭოს უფლებამოსილებებს გადაიბარებს. სხვა შემთხვევაში ფრაქციის წევრების თქმით, გახლეჩილ პარტიაში ერთიანობის აღდგენა შეუძლებელი იქნება. ვიდრე მელიას თანაგუნდელები კრიზისის განსამუხტად სხვადასხვა შეთავაზებით გამოდიან, ნაციონალურ მოძრაობაში შიდა პარტიული წმენდა გრძელდება. მოქმედმა მენეჯმენტმა თანამდებობიდან ფოთის საკრებულოს ფრაქციის თავმჯდომარე დარიჯან ცხვიტარია გაათავისუფლა, რომელიც ლევან ხაბეიშვილსა და მის გუნდს ღია დაკრიტიკებდა. ცხვიტარიასთან ერთად პოსტს დაემშვიდობა მისი მოადგილე პაატა ჩაგანავა. ნატალი ჯახუტაშვილი გვერდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნატალი, როგორ განუმარტეს თანამდებობიდან გათავისუფლებულ პირებს გადაყენების მიზეზი? დარეჯან ცხვიტარია ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ მას ცოტა ხნის წინ დაუკავშირდნენ აპარატის სამსახურიდან და აცნობეს, რომ მის ფოთის ფრაქციის თავმჯდომარე აღარ იქნება. ამ გადაწყვეტილების მიზეზად კი დაუსახელეს ის მანიფესტი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის წევრი არ შეუერთდა, თუმცა ფოთის ფრაქციის თავმჯდომარის ერთ-ერთი მოადგილე, რომელიც ხაბეიშვილის ფრთაში მოიაზრება, სრულიად საპირისპირო მოტივებზე საუბრობს, კატეგორიულად უარყოფს იმ ფაქტს, რომ დარეჯან ცხვიტარია თანამდებობიდან გაუშვეს მისი განსხვავებული შეხედულებებისა და მანიფესტის გამო. ამტკიცებს, რომ ერთადერთი მიზეზი, რატომაც პოსტი დაატოვებინეს დარეჯან ცხვიტარიას, არის ის, რომ თითქოს ის საკუთარ უფლება მოვალეობებს პირნათლად არ ასრულებდა. თუმცა დარეჯან ცხვიტარია დარწმუნებულია, რომ ნაციონალური მოძრაობის მოქმედმა მენეჯმენტმა ის დღესაც დასაჯა განსხვავებული შეხედულებების გამო, როგორც რამდენიმე თვის წინ, როდესაც ის გამოუშვეს პოლიტიკური საბჭოდან. დარეჯან ცხვიტარია პირდაპირ აცხადებს, რომ დღეს ხაბეიშვილის გუნდი ფორსირებულ რეჟიმში ცდილობს კრიტიკული ხმის ჩახშობას პარტიის შიგნით. ღელადებმა, ახალგაზრდულმა, ბოლშევიკურმა პარტიას, რო დაამზადეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ეს გადაწყვეტილა მიიღეს სასჯელად ჩემთვის, ზუსტად იმიტომ, რომ მე უსამართლობას თვალი არ გაუსწორ. განსხვავებული აზრის გამო, რომ იდევნებოდეს დემოკრატიულ ქვეყანაში ადამიანი, ამას ვერ ვძვიდდა. ჩემს პარტიაში, რომ იგივე ხდება, ნამდვილად მიუღებელია ჩემთვის. ეს გადაწყვეტილება რითი ახსნეს? არაფერი, მე რომ არ მოვაწერე მანიფესტ ხელი. დღეს განსხვავებული აზრის გამო, რომ ესეთ სასჯელს გამოგიტანს პარტია, იმ პარტიას გაერთიანება უნდა, თქვი როგორ ფიქრობთ? ფრაქციაში 2 წელი ესკალბატონი არის თავმჯდომარე და ერთი დღითაც ვერ მოიცალა ფრაქციის მუშაობისათვის. ძირითადი მიზეზი იყო ეს. თქვენთვის ყველასთვის ცნობილია მისი არაეთიკური გამონათქვამები, ჩვენს მიმართ, მაგრამ ხმა არ ამოუღია არავის. პირიქით, ცდილობდით ყოველთვის ვითვალისწინებით ამ ხალბატონს და 2 წელია ვერ მოიცალა
poți fracția și mușeau misatul. Aranairi, zetola, aranairi, directiva, centan, apopil. Amis paralelurat ki dres regionebis shemdeg ukve Tbilisis sagrebulosa tsevrebi avtseleben saganggebo ganzkhadebas natsionalur mozdraobashi arsebul umzimes krizistan dakavshirebit fraktsiis tsevrebi natsionaluri mozdraobidan moitkhoven rom partiis mokmedma menedjmentma sastrapo da dauqovnebliv gaataros saciro reformebi partiis shignit upirveles qovlisa isini miichneven rom partiis tamzhdomaris pozitsia saertot unda gaukmdes da unda chamoqalibdes დროებითი მართვის ორგანო, რომელიც გადმოიბარებს როგორც პოლიტსაბჭოს, ასევე პარტიის თავმჯდომარის ფუნქციებს, ანუ გახდება გადაწყვეტილების მიმღები ერთადერთი ორგანო. ნიკა მელიას თანამოაზრეები კრიზისიდან გამოსავალს ფუნდამენტურ ცვლილებებში ხედავენ და ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კონკრეტულ ნაბიჯებს ახალი ხელმძღვანელობა არ გადადგამს, არც არის გამორიცხული საერთოდ, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს ნაციონალური მოძრაობა შეხვდეს დაშლის ფონზე. გარდა ამისა, განცხადებაში ხაზგასმულია, რომ დღეს პარტიის მოქმედი მენეჯმენტი ებრძვის განსხვავებულ აზრს და ნიკა მელიას თანაგუნდელები მიიჩნევენ, რომ აუცილებლად უნდა გაჩნდეს ღია სივრცე დისკუსიებისთვის. შეგახსენებთ, რომ თბილისის საკრებულოში ფრაქცია ნაციონალურ მოძრაობას ჰყავს 12 დეპუტატი და ამ დოკუმენტს ხელს აწერს 6 წევრი ნაციონალური მოძრაობიდან. Თუმცა ხაბეიშვილის ფრთაში ამ მოთხოვნების დაკმაყოფილებას არაპირებენ და ისინი აცხადებენ, რომ არც ვადამდელი არჩევნები ჩატარდება პარტიაში და ზოგადად მათთვის ეს თემა არის დახურული და ამოწურული. Არსებული მენეჯმენტის პირობებში ჯერჯერობით ამ ეტაპზე კრიზისი კიდევ უფრო გაღრმავდა და ამას ხელი შეუწყო იმან, რომ ფაქტობრივად ორმაგი სტანდარტის წინაშე დავდექით. ერთი მხრივ მოწოდება ერთობისკენ და მეორე მხრივ პირდაპირ ეთერში პარტიის თავმჯდომარის მხრიდან მელიას გარიცხვაზე ხელმოწერა აბსოლუტურად დაშორებულია ერთმანეთ. თავმჯდომარე, რომელსაც არ აღმოაჩნდა კრიზის მენეჯმენტის უნარები და ვერ ახერხებს ელემენტარულად, ასე ვთქვათ, ამ პრობლემების გადაჭრას, შემოთავაზებულია ჩვენი მხრიდან სწორედ ეს გზა. ვთვლი, რომ ეს თემა ჩემთვის ამოწურულია, სრულიად არასერიოზულია გამუდმებით ახალ კონფიგურაციებზე, არჩევნებზე, ფორმატებზე საუბარი, მაშინ როდესაც მთავარი ოპოზიციური პარტია უნდა მოემზადოს გენერალური გეოპოლიტიკური არჩევნებისთვის 2024 წელს. პარტიის მოქმედ მენეჯმენტს მიუღებლობა აქვს დღეს განსხვავებული აზრის. ამაზე საუბრობენ ნიკა მელიას მხარდამჭერები, რომლებიც საკმაოდ დიდი რაოდენობით ყავს. 11 წელი ამ პარტიაში ვარ. Იმ დღიდან, როდესაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გადავიდა ოპოზიციაში. თითოეული ადამიანის პოზიცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მეც ყოფილვარ ისეთ მდგომარეობაში, როდესაც თუნდაც 100 კაციან და მეტი 120 კაციან პოლიცაბჭოში მქონია განსხვავებული აზრი. Მხოლოდ მე ასეთ სიტუაციას ყოფილა, საკმაოდ ჩემთვის და ვფიქრობ პარტიისთვის და მეტიც ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. Მაგრამ არ გაუზიარებია ეს პარტიას. Იქამდე, ვიდრე დღეს თბილისის საკრებულოს წევრები გაავრცელებდნენ განცხადებას, იდენტური მოთხოვნები ჰქონდათ ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრებს რეგიონებიდანაც. მაგალითად, ბოლო დღეების განმავლობაში არაერთი რეგიონიდან გაჟღერდა მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ ლევან ხაბეიშვილმა უნდა დატოვოს თანამდებობა. მაგალითად, მსგავსი ტიპის განცხადებები გაავრცელეს ბათუმის, მარნეულის, თერჯოლის, ქუთაისის, ცაგერის, ფოთის, მცხეთის, ახალ ციხის, კასპის, ამბროლაურის, ჭიათურისა და ზუგდიდის საკრებულოს წევრებმა ნაციონალური მოძრაობიდან. თუმცა, როგორც ჩანს, პარტიის მოქმედი მენეჯმენტი არ აპირებს უკან დახევას და დათმობებზე წასვლას. ფაქტია, რომ ორად გახლეჩილ პარტიაში დაპირისპირება სულ უფრო მეტად ღრმავდება და შეიძლება ითქვას, რომ პიკს აღწევს. თავად ნიკა მელია კი მას შემდეგ, რაც ლევან ხაბეიშვილმა ის პირდაპირ ეთერის საშუალებით გარიცხა პრაქტიკულად პირდაპირ ნაციონალური მოძრაობიდან, ჯერჯერობით მედიასთან არ გამოჩენილა. საინტერესოა, როდის გამოჩნდება ნაციონალური მოძრაობის ექს თავმჯდომარე ჟურნალისტებთან და როგორი იქნება მისი სამოქმედო გეგმა.
Naționalul Mozdraoba și Mudinere procese bișesăheb Natalia Jahutașului s-a obrobda pirda pireteșim. Ucrainis Sahalho Damțuali Mihail Saakashvili tanșea Hodrescula Volodeba, ombudsmenii separatistarul Madgeneliat Hadebstrom are ertim stelobis miuhedavat ucot elița Zemedia Sahalho Damțuali Smothovne Sakatos Helisupleba upasuhot Tobebs de clinica și mesame prezident tanșea Hodrișesa Zlebloba Samtrom de Aradzlevs. Sabasuhogan Hadeba Sakatos Helisuplebis Hridanger Arga Getebula. Ucrainis Mokhalake, Mihail Saakashvili sakmeze, sahalho damtsvelis monitoringi gzeldeba. Chven ara ertkhel miumartet sakartvelos khelisuplebas, rom moguenakhulebina klinikashi da gavtsnobodit mis jamrtelobis mdgomareobas. Amashi chartulia mesame sektorits da kartuli diaspora ukrainashi. Tumsa samtsoharot amdromde sakartvelos khelisuplebis tankhoba ar arsebobs da shesabamisat misi monakhulebis shesazlebloba ar gvezleba. Rafsepșii arăgebis marax ocupanți săhemți pe sancțiile bispirobepșii. Oficialuri Kievis gamotzieba. Dacă chuteba microchipebii mați vrebidan tankepșii. Aici e gătit gădaibă. Detalii rusuliare. Plata.